Cel Cortemis pentru operații Sacmez de Strasburg și Ganachens, Mogisamovic, Timaru Harcioi, Stumari, Tavic Kotsaka, Șurișan, Telobis Temit, tradițional, Rahde, Bam, Kotrit, Ojeks, Evrebi, Ambo, Verom, Tonari, Criticul, Nișnul, Zeceamusuli, Rom, Tkven, Aci, Ianu, Repte, Kimobi, Șeșu, Bas, Mokle, Teli, Rigibral, de Bebi, Smista, Pasuhus, Bioblova, tradițional, Tkven, Sucre, Basta, Pirada, Tkven, Gaki, Sreben. Mivesalmeb maghurebels, madlobas mogaxsenet moțoevistvis. Nu rats xteba mshavdebul Saakashvilis garshemo. Es ratko unda arakhalia da misi mismier sakartvelos sazghris ukanonot kvetis shemdgom daiqo mteli es seriali, romelits dghemde gzeldeba, romelits mashin gaaktivurdeba, rodesats mat situatsiurat es aqobs. Როგორც ყველანი ვხედავთ, როგორც კი პოლიტიკური სიტუაცია მეტნაკლებად ქვეყანაში დაიძაბება და ეს ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის ნებისმიერ დემოკრატიაში, არასოდეს არ არის აბსოლუტური სიმშვიდე, მაშინ ავტომატურად ხდება სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის საკითხის პოლიტიზება და ბუნებრივია ამით დაშლის პირას მყოფი ნაციონალური მოძრაობა და საკმაოდ დაქსაქსული პარტია ცდილობს რომ რაიმე ფორმით მიიპყროს ყურადღება. Ანუ აქ ორ რამესთან გვაქვს საქმე. Ერთის მხრივ ამ ადამიანს უნდა რომ იყოს თავისუფალი და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა არტოვებს არც ერთ შანსს იმისას რომ არ გამოიყენოს ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა და პატიმრობა იმისთვის რომ რაიმე სახის ფორმით მოახდინოს საკუთარი რეინკარნაცია. Თუმცა ბუნებრივია ამის ცდელობას ჩვენ მრავალგზის ვთქვით და ახლაც განმეორდები, მათ არ მივცემთ, რომ საქართველოში არ ახსრულდეს სასჯელი და არ ახსრულდეს სამართალი. Განცხადებების ახალი ტალღა მოყვა ვივა მედის მიმართვას პენტენციური სამსახურის სამედიცინო განყოფილების მიმართ, სადაც საუბარია იმაზე, რომ ესე იგი პაციენტი არ ემორჩილება მკურნალობას, ეს ძალიან ცუდად მოქმედებს კლინიკის რეპუტაციაზე, დამანგრეველია მედპერსონალის ფსიქიკისთვის, ახლა ჩვენ მამაყურებელმა იცის თუ რა წნეხის ქვეშ უწევთ ამ ადამიანებს მუშაობა და იქნებ დაფიქრდეთ მის გადაყვანაზე. ესე იგი ოპოზიციისთვის ეს არის პირდაპირი განაჩენი და ასევე ითქვა, რომ გარკვეული შეთანხმებული მოქმედება შეიძლება იყოს კლინიკას და სახელმწიფოს შორის, რომ ეს გადაყავთ საპატიმროში სააკაშვილია. Თუ შეგიძლიათ, რომ განგვიმარტოთ ეს სიტუაცია. კი ბატონ. Ეს ადამიანი არათუ კლინიკა ვივა მედში, ანუ პენტენციურ დაწესებულებას შესვლის დღიდან მიმართავს მიზანდასახულად თვით დაზიანებას. Და ეს არ ახალია ხომ? Შიმშილობა, მკურნალობაზე არ დამორჩილება, უშუალოდ პენტენციურ დაწესებულებას შემდგომში გორში გადაყვანა, მერე იქიდან დაბრუნების მერე ისევ ეს მცირე ეპიზოდიანი შიმშილობები, შერჩევითი მკურნალობა, მედიკამენტების შერჩევითად მიღება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ემსახურება ჯანმრთელობის დაზიანების მიზანს, ემსახურებოდა იმ მიზნით, რომ ამ ფორმით მათ მოეპოვებინათ თავისუფლება. Თუმცა შემდგომში გაიმართა სასამართლო პროცესი, როგორც საზოგადოებამ ეს იხილა და არც პირველმა ინსტანციის სასამართლომ და არც სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა მათი მოთხოვნა სასჯელის გადავადების ან სასჯელისგან გათავისუფლების შესახებ. Ამის შემდგომ რა თქმა უნდა უკვე უნდა ყოფილიყო მოფიქრებული რაიმე ახალი სქემა, რათა წამოწეულიყო კვლავ თემა და მომხდარიყო ამ საკითხზე საზოგადოების ყურადღების კიდევ უფრო მეტად აქტიურად მიქცევა. Შესაბამისად ამ ადამიანმა გააგრძელა ისევ თვითდაზიანების რეჟიმი, როგორც საზოგადოებისთვის უკვე კარგად არის ცნობილი, მას აქვს დანიშნული მკურნალობა და ის ამ მკურნალობას არ ემორჩილება. ამის შესახებ საუბრობდნენ ეს ექიმები და ამის შესახებ ჩვენც მრავალჯერ გვისაუბრია, მოგვიწოდებია როგორც უშუალოდ მშავდებულისთვის, ასევე მისი ოჯახის წევრებისთვისაც, მომხრეებისთვისაც, რომ დავანებოთ ამ საკითხის პოლიტიზებას თავი, საქმე ეხება ადამიანის ჯანმრთელობას და დროა თქვენც მოუწოდოთ მას, რომ დაემორჩილოს მკურნალობას და შესაბამისად იყოს ჯანმრთელი. თუმცა მათი მხრიდან ხორციელდება სრულიად საპირისპირო და მიზან მიმართულად ცდილობენ, რაც შეიძლება გააუარესონ ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ვივა მედის განცხადებაში მათ ამოიკითხეს, რომ იუსტიციის სამინისტრო აპირებს გადაწყვეტილების შეცვლას და მის გადაყვანას ან ციხის ავადმყოფოში, ან ციხის საკანში. Amaze rogvipasukhota, amaze tu aris zogadat nafikri da an zogadat im ganzkhadebis shemdeg rats vivametshi movisminet tkveni uqeba rasapirebs. Ki baton. Gavagzilep praktikulat, anu rasats saubrobdi imas da uqe meivedit im situatsiamde, rodesats ekimebma araertkhil ganatskhades, ro is aremorchileboda mkurnalobas da es
ეს განცხადებაც იყო კიდევ ერთი გამეორება მთელი ამ ისტორიისა, რომ ეს ადამიანი არ ემორჩილება მკურნალობას უკვე ოქტომბრის მერე პრაქტიკულად და ასე ვთქვათ, მას მკურნალობენ მხოლოდ და მხოლოდ სიმპტომურად და ასე ვთქვათ, ამ მკურნალობის ჩატარება შესაძლებელია ნებისმიერ სხვა დაწესებულებაში და ჩვენ გვთხოვეს, რომ განვიხილოთ მიზანშეწონილობის საკითხი. Რა თქმა უნდა, ეს საკითხი არ არის ასე ერთი ხელმოსმით გადასაწყვეტი. Ჩვენ აქ გამოვიყენებთ რჩევებს, მათ შორის ექსპერტისასაც და ამ საკითხს განვიხილავთ კომპლექსურად, იმიტომ რომ გასაგებია, რომ აქ ეხება საქმე ადამიანის ჯანმრთელობას და ასე ერთი ხელის მოსმით ეს გადაწყვეტილება, ვთქვათ, მისი პენდენციურ დაწესებულებაში დაბრუნების ან სხვა სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანის შესახებ ვერ იქნება მიღებული. თუმცა აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ მთელი ეს მცდელობები, რომელსაც ეს ადამიანი და მისი გარემოცვა აწარმოებს და ეს თამამად უნდა ითქვას, რომ ეს არის მართული გეგმა იმისთვის, რომ ხელოვნურად დამძიმდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუმცა იმავდროულად შენარჩუნებული იყოს ძირითადი სასიცოცხლო პარამეტრები, არის რა თქმა უნდა კარგად ბრჭყალებში, კარგად დაგეგმილი და მიზანმიმართული პროვოკაცია, რომელიც იმ თავითვე, კიდევ ერთ ხაზგასმით ვიტყვი, მისი საზღვარზე შემოპარვიდან დღევანდელ დღემდე მიზნად ისახავს სახელმწიფოს დისკრედიტაციას და იმის ჩვენებას, რომ თითქოს და მას ვინმე აწამებს, თუმცა ამის შესახებ ვერავითარი მტკიცებულება ვერ მოიტანეს მათ დღემდე, როგორც მაყურებელსაც კარგად მოეხსენება, მათ ადრეც ეს ჯერ კიდევ 2021 წელს მიმართეს სტრასბურგის სასამართლოს, თუმცა შემდგომში უკვე, როდესაც მიხვდნენ, რომ მათ არ გააჩნდათ სათანადო მტკიცებულები, თავადვე გამოიწვიეს უკან სარჩელი და ასე ვთქვათ, დაიტოვეს იმედი სასამართლოსთან, რომ კიდევ შეეძლოთ მიმართვა, თუმცა ამ იმედის დატოვებაც არ ჭირდებოდათ ადვოკატებს, იმიტომ რომ ეს ნებისმიერი ადამიანის უფლებაა, რომ მიმართოს სასამართლოს შესაბამისი წინაპირობის დაკმაყოფილების შემთხვევაში. გადაწყვეტილებაზე გაითვალისწინებთ თუ არა გარკვეულ პოლიტიკურ მიზანშეწონილობას, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ძალიან მარტივად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რა რეაქცია ექნება რადიკალურ ოპოზიციას, თუ კი სააკაშვილი დაბრუნდება საპატიმროში. ხო, აი მიჩვეული ხართ მათ ამ რეაქციებს, თუ ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი გადაწყვეტილების მიღებისას? გადაწყვეტილების მიღებისას პირველ რიგში მოქმედებთ, ჩვენ სამოსავალი წერტილი არის ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. პოლიტიკურ ნაწილს რაც შეეხება, მათ შეუძლიათ ილაპარაკონ რაც უნდათ, როგორც უნდათ და ჩვენთვის ეს არ წარმოადგენს რაიმე განსაკუთრებულ სირთულეს ან დაბრკოლებას, ჩვენ რა თქმა უნდა ვიმოქმედებთ მხოლოდ კანონის შესაბამისად და პირველ რიგში ამოსავალი იქნება ადამიანის ჯანმრთელობა. კლინიკამ თავისი სათქმელი თქვა, რომ ეს ადამიანი არ ემორჩილება მკურნალობას და ამისთვის ფიქრობ უკვე საზოგადო ამითაც უკვე საზოგადოებისთვის ნათელია, თუ რას ემსახურება ნა როგორც ნაციონალური მოძრაობის კამპანია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ამ ადამიანის სახელის გამოყენებას აპირებს საკუთარი რეინკარნაციისთვის და გარკვეული იმედების გასაცოცხლებლად საკუთარ მცირე რიცხოვან მომხრეებში, ასევე რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილისთვისაც, რომელიც ნებისმიერი შესაძლო მეთოდით იბრძვის, რომ მოიპოვოს თავისუფლება. მაგრამ ამაზე ვთქვით და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ რაიმე სახის სამართლებრივი ბერკეტი იუსტიციის სამინისტროს მისი გათავისუფლებისთვის არ გააჩნია. სასამართლო მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო, ეს ადამიანი განაჩენის გარეშე ჩვენთან არ არის, ჩვენ გვაქვს სასამართლოს გადაწყვეტილება და ვალდებული ვართ, რომ ეს აღვასრულოთ. მაგრამ როგორ ნებისმიერ ფასად ჩვენ ამ გადაწყვეტილებას აღვასრულოთ. გასაგებია, მაგრამ როგორ გაგრძელდება პროცესი? თქვენც ამბობთ, ჩვენც ყველა თვალს ვადევნებთ მის თვითდაზიანების პროცესს, რომელიც დიდი ხანია, მრავალი თვეა გრძელდება. ამასობაში ოჯახი ამტკიცებს, რომ წონა ისეთ კრიტიკულ ნიშნულზეა ჩამოსული, რომ შესაძლოა მას უკვე შეექმნას სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები, ანუ თუ ის არ შეწყვეტს თვითდაზიანებას. ამ შემთხვევაში პროცესი როგორ გაგრძელდება? იმიტომ რომ მისი ოჯახი ამბობს, რომ ლეტალური შედეგი დადგება და ამაზე პასუხისმგებლობა აქვს სახელმწიფოს. ანუ არსებობს ჩიხი ამ სიტუაციაში, თუ გაქვთ რაიმე გამოსავალი? მოდით ასე ვთქვათ, სახელმწიფო და ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტრო მოქმედებს ზუსტად საქართველოს გამომდებლობის შესაბამისად. თქვი და კიდევ ერთხელ განმეორდები, ჩვენ ნებისმიერ ფასად შევასრულებთ ჩვენს მოვალეობას. ვიცით, რომ ეს არ არის ასე ვთქვათ მარტივი, უნებრივია
arsebos garkveuli tsnexis mtselobebi, rogorc ushualo tanamshonlebze, aseve qoveldghiurat tsarmoebs isteriuli kampania, rom titkos da am adamians atsameben da is usamartlobis mshverblia, magram is ixtis sasjels da kidev khazgasmi tvitqvi. Is moixtis am sasjels sanam tvkat ar ikneba svasakhis gadatsqvetileba, romelis aris kanonit gatvalisinebuli. Chven ვაგრძელებთ იმ კურს, რომელიც გვაქვს, არჩეული მისი როგორც პატიმრის ყველა უფლება არის აბსოლუტურად დაცული, ამის შესახებ ვერც ერთ პრეტენზიას ვერავინ წარმოადგენს და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩვენთვის ნებისმიერ დროს ამოსავალი წერტილი არის ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. Ამის უზრუნველსაყოფად ჩვენის ხრივ კეთდება ყველაფერი და მომავალშიც ასე გაგრძელდება, რომ როგორც მიხეილ სააკაშვილის ასევე ნებისმიერი სხვა პატიმრის ჯანმრთელობა იყოს სრულად დაცული. გულისხმობ, ანუ ჯანმრთელობის გულისხმობ მის კონსტიტუციით გარანტირებულ სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უფლებას. ახან ამ თემებზე საუბრობთ, მის უფლებებზე. Და ბოდიშს გიხდით, თუ შეიძლება დავასრულებ, მოგახსენებთ ამის შესახებაც და შესაბამისად ეს რაც შეეხება თვითდაზიანებას, ხომ ამასთან დაკავშირებით თუ ჩავხედავთ იმ განცხადებას, რომელიც გავრცელა კლინიკა ვივამედმა, მათაც თქვეს, რომ ეთიკიდან გამომდინარე იძულებით კურნალობას ვერავის ჩაუტარებენ, ანუ ესეც არ შეიძლება. შესაბამისად ეს ადამიანი უნდა დაემორჩილოს იმ კურნალობის კურსს, რომელიც მას აქვს ექიმებისგან და მისმა მომხრებმაც ნამდვილად კეთილი უნდა ინებონ და ხელი შეუწყონ ამ ადამიანს მკურნალობაში. თუ ამ ადამიანის მიზანი არის, რომ ის იყოს ჯანმრთელად, მაგრამ როგორც ადრე ვთქვი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენი მიზნები ერთმანეთს ვერ ემთხვევა. Ჩვენ გვინდა, რომ ეს ადამიანი იყოს კარგად, ხოლო მას არ უნდა რომ იყოს კარგად, იმიტომ რომ ეძებს მისი ცუდად ყოფნით ციხიდან გამოსასვლელ გზას და ესე ვერ მოხდება და ეს ბუნებრივია, როგორც მან ასევე მისმა მომხრება კარგად უნდა გაითვალისწინოს. პოლონელი ექიმების დაშვებაზე რას გვეტყვით, ანუ მიღებულია თუ არა ეს გადაწყვეტილება? Რაც შეეხება პოლონელ ექიმებს, რამოდენიმე დღის წინაც კვლავ იყო ისევ ამ თემის აქტუალიზების მცდელობა და ითქვა, რომ თითქოს და დაქოქილია თვითფრინავი, რომელშიც შედან პოლონელი ექიმები და მას არ უშებენ მიხეილ სააკაშვილთან. ეს არის მტკნარი სიცრუე. მერე ასევე ითქვა ისიც, რომ თითქოს და დიპლომატების მიერ განხორციელებული დემარშის შემდგომ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ესეც არის ტყუილი. ჯერ კიდევ გასული წლის 29 ნოემბერს გავაკეთეთ განცხადება და შევთავაზეთ მსჯავრდებულ სააკაშვილს, რომ ჩამოეყვანა ნებისმიერი უცხოელი ექიმი ნებისმიერი უცხოური კლინიკიდან. თუმცა ამის შესახებ ჩვენთან არაფერი შემოსულა და მხოლოდ გუშინ წინ შემოგვივიდა წერილი ქალბატონი გიული ალასანიასგან, რომელიც შეიცავდა ხარვეზებს. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მას წერილობითაც უპასუხეთ და ასევე შედგა ზეპირი კომუნიკაცია, სადაც მას აუხსნეს, თუ რა მოქმედებები არის გასატარებელი იმისთვის, რომ ექიმების უცხოელი ექიმების შემოსვლა საქართველოში და ასევე კლინიკა ვივამედში კურნალობის მიზნით, ხაზგასმით უნდა ვთქვათ, კლინიკა ვივამედში კურნალობის მიზნით იყოს შესაძლებელი და აქვე მაყურებლისთვისაც ცხადი რომ იყოს, ვიტყვით, რასაც გულისხმობს ეს ყოველივე. პირველ რიგში მათ უნდა წარმოადგინონ ექიმების სია, რომელსაც ექნებათ საქართველოში საექიმო საქმიანობის განხორციელების ლიცენზია და ამ ლიცენზიას გასცემს ჯანდაცვის სამინისტრო და ამის შემდგომ, როგორც ჩვენ მათ უკვე განცხადებითაც დაუდასტურეთ, შემჭიდროვებულ ვადებში სპეციალური პენტენციური სამსახური იმსჯელებს კლინიკაში მათ დაშვებასთან დაკავშირებით. დღევანდელ დღემდე, აი სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ მსგავსი ტიპის გამართული მოთხოვნა იუსტიციის სამინისტროში არ შემოსულა. შესაბამისად ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ ვერც ერთი ექიმის შეყვანაზე, მაშინ როდესაც ჩვენთვის ამის შესახებ არავის მოუმართავს შესაბამისი ფორმით. როდესაც მოგმართავენ, მაშინ უკვე შეგვეძლება ამ საკითხზე კონკრეტული პასუხის გაცემა, მაგრამ ესეც არის მიმდინარე კამპანიის ერთ-ერთი ნაწილი, რომლითაც მიზნად ისახავენ იმას, რომ რაც შეიძლება იყოს მეტი სპეკულაცია, თითქოს ვინმეს არ უშვებენ, მაგრამ როგორ შეიძლება ვიმსჯელოთ ამის შესახებ? კი ბატონო, აბა მე სხვა ხელოვნურად ხარვეზები შექმნან? გეთახმებით, იმიტომ
რომ მათ შესაძლებელია ისიც უნდოდეთ საზოგადოებაში იმის ჩვენება რომ გამზადებულია თვითმფრინავი რომელშიც ხედან ექიმები რომლებიც უნდა ჩამოვიდნენ და უნკურნალონ პაციენტს და სახელმწიფო მათ ამის შესაძლებლობას არ აძლევს მე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ სახელმწიფოს მხრიდან იგივე უცხოელი ექიმების შეშვებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება და შეთავაზება იყო ძალიან დიდსულოვანი და ჰუმანური ნაბიჯი თუმცა მათ ეს დღემდე არ გამოუყენებიათ და არსებობს საქართველოში სამართლებრივი წესრიგი, ეს არის სუვერენული სახელმწიფო და არა ნაციონალური მოძრაობის ორღობე და შესაბამისად ისინი ვალდებულნი არიან რომ დაემორჩილონ ელემენტარულ მოთხოვნებს, წარმოადგინონ ექიმთა სია, რომლებსაც ექნებათ საქართველოში საექიმო საქმიანობის განხორციელების ლიცენზია და ამის შემდგომ იქნება შესაძლებელი მსჯელობა. შესაბამისად მინდა ვთქვა, რომ საზოგადოება მიცოდეს, იმიტომ რომ ბუნებრივია შეიძლება ადამიანები შევიდნენ შეცდომაში, ოდესაც მიზანმიმართულად მთელი რიგი მედია საშუალებები არცელებენ ინფორმაციას, რომ მას არ აძლევენ კურნალობის უფლებას, ეს არის ძალიან დიდი ტყუილი. დღემდე ჩვენ არ გვაქვს ამ ექიმების სია და შესაბამისად ამ საკითხზე ვერც ვიმსჯელებთ და სხვა რა არის მაშინ მთელი ამ კამპანიის მიზანი თუ არა ის რომ უბრალოდ არსებობდეს ილუზორულ წარმოსახვაში ექიმების შეშვების მოთხოვნა მაგრამ ამისთვის არაფერს აკეთებენ ეს არის სიმართლე ამ საკითხის შესახებ ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს ამჯერად უკვე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ სტრასბურგმა უარი უთხრა ორ მჟავრდებულს მათ მოთხოვნაზე რომ უსამართლოდ ეცნო მთელი რიგი პრეტენზიები ჰქონდათ მათ ლაპარაკია ფირცხალავაძესა და ცააძეზე. მოდით რას გულისხმობს ეს ვერდიქტი, რა მნიშვნელობა აქვს მთელი ამ საქმისთვის, რასაც ქვია კორტების სპეცოპერაციის ძალიან მძიმე საქმე. გეთანხმებით, ეს არის ძალიან მძიმე საქმე და თამამად უნდა ითქვას რომ ერთ-ერთი სამარცხვინო ეპიზოდი ჩვენი ისტორიიდან და რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს, მაშინ როდესაც ჩვენ ვინმე გვაბრალებს ადამიანის უფლების დარღვას და თითქოს წამებას, როგორც ხედავთ, პრაქტიკულად ამ პერიოდში უკვე გამოვიდა მეორე გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოდან, ერთი იყო და თქვენს ეთერშიც ამაზე მქონდა შესაძლებლობა მესაუბრა, ეს იყო ოჩიგავა საქართველოს წინააღმდეგ, რითაც სტრასბურგის სასამართლომ დაადასტურა, რომ ციხეებში ხდებოდა წამება, ეს იყო მასიური მოვლენა და ნათლად იყო იქაც აღწერილი, რომ ადამიანებს, ცოცხალ ადამიანებს, მათ შორის აბამდნენ გარდაცვლილ ადამიანებზე იმისთვის, რომ დაემორჩილებინათ. ახლა მეორე გადაწყვეტილება. რაც შეეხება უშუალოდ კორტების საქმეს. ამ გადაწყვეტილებით დადასტურდა ერთი რამ, რომ ის კორტების სპეცოპერაცია, რომელთა დამჭყალებში სპეცოპერაცია, რომელთა დამგეგმავებსაც და განმახორციელებლებსაც მაშინ თითქმის გმირებად შერაცხეს დამნაშავეობასთან ბრძოლის ეგიდით. საბოლოო ჯამში დადასტურდა ის, რაზეც დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდა ქართველი ხალხი, რომ ეს იყო მიზანმიმართული და გამიზნული მკვლელობა და არა საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. შესაბამისად რა მივიღეთ ჩვენ? თქვა სტრასბურგის სასამართლომ, რომ ასე თუ ინტერპრეტაცია რო გავაკეთოთ, დადასტურდა, რომ ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს სახელმწიფოს სახელით მოქმედი ადამიანები მიზანმიმართულად კლავდნენ ამ გადაწყვეტილებაზე რომ იმსჯელოთ და წინა გადაწყვეტილებაში ასევე ითქვა, რომ სახელმწიფოს სახელით მოქმედი ადამიანები აწამებდნენ. რა უნდა იყოს ამაზე მძიმე ბრალდებები? მთელი ამ რეჟიმისთვის ხო? ანუ ეს იყო მიზანმიმართული მკვლელების და მწამებლების რეჟიმი. და დღეს ჩვენ გვევლინებიან ეს ადამიანები და გვესაუბრებიან დემოკრატიაზე, სამართლებრივ სახელმწიფოზე, ევროპაზე, დასავლურ ცივილიზაციაზე და ასე შემდეგ. ამაზე მძიმე ვერდიქტი მათ არ ქონიათ, თუმცა აქ უკვე დადასტურდა, ეს უკვე ისტორია არის და მე ამაზე არსებულებს პრეტენზია ჰქონდათ თანამედროვე მართლმსაჯულებასთან მიმართებაში, რომ ისინი უსამართლოდ გაასამართლეს და აი ვერდიქტი რას მეტყველებს უკვე დღევანდელ სასამართლოსთან მიმართებაში? დღევანდელ სასამართლოსთან მიმართებაში და მათ შორის ჩვენ ხშირად გვესმის იგივე სასამართლო ხელისუფლების კრიტიკა, მოიხსენიებენ ასე ვთქვათ უდიერად გარკვეული ეპითეტების გამოყენებით, თუმცა რომ თითქოს და ის არ არის დამოუკიდებელი და ასე შემდეგ, თუმცა სტრასბურგის სასამართლომ კიდევ ხაზგასმით თქვა და დაადასტურა, რომ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და მთლიანად ანუ მართლმსაჯულება წარმართული იყო სწორი ფორმით და შესაბამისად
დადასტურდა უკვე ისტორიულად, რომ ის სპეცოპერაცია იყო დაგეგმილი მკვლელობა და არა რაიმე სახის სპეცოპერაცია, რომელიც მიზნად ისახავდა დანაშაულთან ბრძოლას. და აქ არის ერთი ძალიან ნიშანდობლივი მომენტი, რასაც ხაზი უნდა გაუსვა. ჩვენ ხშირად ვამბობთ იმას, რომ ჩვენთვის მთავარი ამოსავალი პრინციპი არის ადამიანის ღირსება და მისი ხელშეუვალობა. Და ნახეთ ახლა, მთელი ამ სისტემის არქიტექტორები, ასევე უშუალო შემსრულებლები, რომლებიც ციხეებში აწამებდნენ და რომლებიც გარეთ სახელმწიფოს სახელით კლავდნენ, დღეს სასჯელს იხდიან პენიტენციურ დაწესებულებებში და მათი ყველა უფლება არის გარანტირებული. Და ჩვენ ამით ვიცავთ მათ შორის ადამიანის ღირსებას, რომელიც იმასაც გულისხმობს, რომ რაოდენ უღირსადაც არ უნდა მოიქცეს ადამიანი, მას სახელმწიფო უნდა მოეპყრას ღირსეულად. Ამ ყველაფრით მათ შორის დასტურდება ის პროევროპული კურსი, რომელიც ჩვენ გვაქვს არჩეული, და იმ ცივილიზებული სამყაროს ღირებულებათა პატივისცემა, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვავლებთ. ასე გები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.